მე ვამაყობ ქართული ცეკვით. მე ჩვენი ჯარისკაცებით ვამაყობ. ქართული ოპერით. მიყვარს დილით მოფუსფოსე მეეზობეები. ქართული სამზარე ვარ. საამაყოა ქართველი მოჭადრაკე ქალები. ქართული მუსიკა. ჩვენი ღვინო. თეატრი. მე განსაკუთრებით მაოცებენ ბავშვები. ნამდვილი სუპერ გმირები. მიამაყება რომ რაგბი ჩვენი თამაშია. ყველაზე ძვირფასები არიან მშობლები. ნიჭიერი ახალგაზრდებით უნდა ვიამაყოთ. საქართველოს წარსულით. მე ჩვენს მოვალე. ყველაფერი რაც ჩვენს ქვეყანაში გვიყვარს და გვიამაყება, რაც გამოგვარჩევს და გვაერთიანებს და ის რაც ჩვენთვის საქართველოა, დამოუკიდებლობის აღდგენიდან 25 წელს ითვლის. 26 მაისი ეს დღე ჩვენია.